თელავის მუნიციპალიტეტში ვანდალიზმის სამწუხარო შემთხვევები ჯერ კიდევ ფიქსირდება. დაზიანებული სკვერები, წარწერების შენობებზე დამტროული სკამები და დაბინძურებული გარემო თელავისთვის მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. ამ საკითხთან დაკავშირებით თელავის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ნიკოლო ზმეტრეველი საუბრობს. მისი განმარტებით მერი აქტიურად ახორციელებს ქმედით ღონისძიებებს და ამ დროისთვის მომხდარი დანაშაულების ჩამდენი ყველა პირი იდენტიფიცირებულია. ანაზღაურებულია მიყენებული ზარალიც. სამწუხაროა, მაგრამ არც თუ ისე იშვიათად მუნიციპალიტეტში ხდება ვანდალური შემთხვევები. მაგალითად, სულ რაღაც მოკლე ხანში რამოდენიმე ვანდალური შემთხვევა მოხდა. ერთ-ერთი შოხელი ბახტრიონის მიმდებარე დასებულ სკვერში მოხდა და დაზიანებული იქნა საბავშვო ატრაქციონები. ამის გარდა ენეგოეფექტური სკამები იქნა დაზიანებული სოფელ შაველში და სოფელ კესის ხევში. შაველის შემთხვევაში მყისირად მოხდა საღამოძიებო მოქმედებები და ოპერატიულად იქნა დადგენილი დამნაშავე. შეხება კესის ხევს, იქაც დადგენილი არის დამნაშავის ავარაუდო. შესაბამისად გატარებული მიმდინარეობს საღამოძიებო ღონისძიებები და შედეგი იქნება შესაბამისი. ყველა სკვერში და ყველა ამ ჩამოთვლილ ობიექტზე განთავსებული არის სათვალთვალო კამერები მერიის მიერ. იდენტიფიცირების შემთხვევაში თავის შესაბამის ღონისძიებას ატარებს შესაბამისი სამართალდამცავი ორგანოები, რაც შეეხება ანაზღაურებას. ანაზღაურებული ხდება მუნიციპალიტეტისთვის მიყენებული ზიანი და აღმოფხვრილი არის დღეის მდგომარეობით ყველა ეს დაზიანებები. მინდა რომ მოუწოდო მოსახლეობას, რომ მოურთხილდეს ამ ყველაფერს. ესენ ატრაქციონები იქნება თუ ნებისმიერი ინფრასტრუქტურა მათთვის კეთდება, ნათი შვილებისთვის და გაურთხილდეთ და მოუაროთ ამ ყველაფერს. ამ თემაზე მოსახლეობის აზრიც ეწინააღმდეგება ვანდალურ ქმედებებს. მათი თქმით, ვანდალური ფაქტების აღმოსაფხვრელად საჭიროა სახელმწიფომ და საზოგადოებამ ერთობლივად იმუშაონ ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლებასა და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის გაზრდაზე. ვანდალური ფაქტები ახლა ვერ ვიტყვი ძალიან ხშირია მეთქ, თუმცა საკმაოდ დასანახი ვანდალური ფაქტები მოხდა თუნდაც ამ ბოლო პერიოდში. Ну элементарно რა ვიღოთ ახალ გაკეთებული სკვერი რო არის სანაპიროზე ბავშვებისთვის სპეციალურად საღებავები იყო ჩამოსხმული და გაფუჭებული იყო საქანელები. ვანდალური ფაქტები ძირითადად ახალგაზრდების მიერ არის ხო განხორციელებული. თუმცა ამაში ვერ დაადანაშაულებ ვერც სახელმწიფოს და ვერც კონკრეტულად სოციუმი უფრო შეიძლება რომ დაადანაშაულო, იმიტომ რომ პირველ რიგში განათლება გვჭირდება და ახალგაზრდებს ჭირდებათ გვერდში დგომა. ჩვენ ამ შემთხვევაში ბრალეულობა კი არ უნდა ვეძებოთ, მაგალითად რომ რაღაც აი დავნაშავია და ასე უნდა ვიმუშაოთ მათ განათლებაზე. როგორც ეს ვანდალიზმი ჩვენ ქალაქში არ არის გავრცელებული, როგორც შეიძლება სხვაგან იყოს, მაგრამ არის ეს შემთხვევები, როდესაც ბავშვები ვერ აანალიზებენ რა რო არ გააკეთონ ეს რაღაცები და ქონდა ესეთ რაღაც რო სამაპიროზე მაგალითად სკამზე წითელი საღებავი გადაასხეს, რაც ჩემი აზრით არ არის დასაშვები და ჩემი აზრით ყველა უნდა გაანალიზოს ის რომ რა არის ვანდალიზმი და ანუ არ უნდა შეეხონ კულტურულ და ესე ვთქვათ თეავისთვის და ქალაქისთვის ლამაზ ადგილებს, რომელიც ჩვენთვის მთავარია. მე ვანდალის ყოველდღურად აწყდები, მაგალითად აი დამტრეული სკამები კედლებზე, ნახატები. სახალგაზრდებმა უნდა გაანალიზონ, რომ ეს მათთვის აკეთდება და ანუ არ უნდა გაანადგურონ ეს ყველაფერი. ხო, ვანდალიზმის ფაქტებს სამხშირად ვაწყდები და ჩემთვის პირადად ეს არის ძალიან სენსიტიური თემა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც არის ვანდალი, არ უყვარს თავის ქალაქი, არ უყვარს თავის ქვეყანა და პირველ რიგში კარგავთ სამოქალაქო პასუხისმგებლობას და არის ძალიან ცუდი. ფიქრობ, რომ ძალიან ხშირია ვანდალიზმის ფაქტები, თუნდაც ნადიკვარზე, როცა იყო გაკეთებული პარკი, უკვე რაღაც დაზიანებები შეიმჩნეოდა, იყო უკვე საქანელები ჩამომძრალი, დაკაწრული, რაღაცები დახატული და ეს არის ძალიან ძიმე ამბავი ჩემთვის. აი ეს ბენქსი იყო, რომელიც სამოტივაციო ფრაზებს წერდა კედლებზე და ისტორიულ ძეგლებზე და ძალიან ცუდია, რაც არ უნდა დაწერო, აწერ ისტორიულ ძეგლზე და ეს უკვე ვანდალიზმია და რაც არ უნდა დაწერო, არ აქვს არანაირი მნიშვნელობა.